ახლა ერთ ძალიან კარგ პროექტზე გიამბობთ, რომელიც განათლების სამინისტრომ საქართველოს ბანკის საქველმოქმედო ფონდის დახმარებით დაფინანსებით განახორციელა. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებს საშუალება აქვთ მათთვის სპეციალურად შექმნილი წიგნებით ისწავლონ. ამგვარი სახელმძღვანელოები მათ სწავლის პროცესს გაუადვილებს. ნახეთ, აწერია რომ ხურცი ღირს 3 ლარი, ხედავთ? ჭიქა რა ღირს? ლია ტაბატაძე ბავშვებს სპეცსახელმძღვანელოებით უკვე ავარჯიშებს. ლექსო მე7 კლასშია, მაგდა მე10-ში. მოზარდები ლია მასწავლებლის მიერ ახსნილს მარტივად ითვისებენ. პედაგოგი ამბობს, რომ ქართულის და მათემატიკის სპეცციგნები სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვებს ანგარიშის და კითხვის სწავლაში დაეხმარება. ში მიმატება, გამოკლება, მეტობა, ანუ და არის იმაზე დაფუძნებული, რაც ყოველდღიურ ცხოვრებაში გამოადგებათ. მაგალითად, როგორ დაითვალონ ფული, როგორ იყიდონ ესა თუ ის ნივთი, ანუ როცა შევა ბავშ მაღაზიაში, როგორ იმოქმედოს, რომ არ იყოს მოტყუებული, როგორ დაიანგარიშოს გზაში და ასე შემდეგ. და ქართულიც იმ დონეზე, რომ შეძლოს წაიკითხოს ელემენტარული ინსტრუქციები ქუჩაში. სახელმძღვანელოების შექმნაზე ცირა ნარმანია 3 წლის განმავლობაში მუშაობდა. ციგნები განმავითარებელი სავარჯიშოების კრებულს წარმოადგენს. დავალებები ბავშვებისთვის აღქმის, ყურადღების გამახვილების, მეტყველების და აზროვნების გავითარებაზეა ორიენტირებული. მათთან მუშაობამ დამენახა ინდივიდუალური მიდგომის აუცილებლობა და იმის საჭიროება, რომ შემეკრა მათ უნარებზე მორგებული სპეციალური სავარჯიშოები, რომლებიც მოსწავლეებს დაეხმარებოდა წერა-კითხვის ათვისებაში, მეტყველების განვითარებაში, ზოგადად სამყაროს შეცნობაში, ასევე მარტივი არითმეტიკული უნარების განვითარებაში. სახელმძღვანელოები ყველა იმ სკოლას და დღის ცენტრს დაურიგდება, სადაც სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეები სწავლობენ. ამასთან დაკავშირებით იმუშავა მულტიდისციპლინური გუნდის წევრმა, რომელმაც გამოცდილებაზე დაყრდნობით შეაგროვა მასალა და აწყო სახელმძღვანელო. ეს გულისხმობს იმას, რომ დაკვირვების საფუძველზე ამ ადამიანმა შეძლო სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლის განვითარებისთვის, სხვადასხვა უნარების განვითარებისთვის, ასე ვთქვათ, შეადგინა სახელმძღვანელო. სპეციგნების პრეზენტაცია დღეს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში გაიმართა. პროექტი საქართველოს ბანკის საქველმოქმედო ფონდმა დააფინანსა. ეს ციგნები უფასოდ დაურიგებდება ყველა სკოლას, სადაც სპეციალურ საგანმანათლებლო საშუალებებს ქონდა ბავშვები სწავლობენ და გვინდა მრავალი პროექტი გავაკეთოთ ასევე განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან. ინკლუზიური განათლების განვითარება მოითხოვს სპეციალური საგანმანათლებლო რესურსების შექმნას. ასეთი რესურსების საჭიროება ძალიან დიდია და მნიშვნელოვანია ის, რომ პრაქტიკოსმა ადამიანმა, ჩვენი მულტიდისციპლინური გუნდის წევრმა, საკუთარ გამოცდილებაზე დაყრდნობით მოამზადა. სპეციალური სახელმძღვანელოები პირველ ეტაპზე მხოლოდ ქართულ ენასა და მათემატიკაში 1000-1000 ეგზემპლარად დაიბეჭდა. სამომავლოდ ტირაჟის გაზრდა და წიგნების მეორე დონის გამოცემა იგეგმება.